მოგესალმებით, მე გახლავართ ამ საიტის ადმინისტრატორი ფრანგო და დღეს გასწავლით თუ როგორ უნდა გადმოვიწეროთ YouTube-დან ვიდეო აი ამ პროგრამის მეშვეობით, რომელსაც ამ საიტზე იხილავთ როგორც პროგრამას და გადმოწერა შეგეძლებათ. ესე იგი შევდივართ YouTube-ზე და მომნიშნავთ ნებისმიერ ვიდეოს, აი მაგალითად Mercedes Sound of Inline 6, აი ამას მომნიშნავთ, აი ამას დააკვირდით YouTube-ის აი ამ კოდს კოპის მივცემთ, მე ქართულ მენიუზე ვაქვს Mozilla და კოპის მივცემ, თქვენც კოპის მიცემთ ალბათ და გავხსნით აი ამ პროგრამას YouTube Downloader. გავხსნით და აი აქ ჩავწერთ ამ მოცემულ ლინკს, რომელიც ჩვენ იქ მოვნიშნეთ და მივცემთ YouTube-ის search and downloads. აქ გახსნის, ნახეთ რა კარგად მოაქვს, ინტერნეტი ცოტა ჩქარია და იმიტომ. აქ წამოიღებს ამ ვიდეოს და შემდეგ, როდესაც დამთავრდება ეს ვიდეო, ამოაგდებს ფანჯარას. აი ნახავთ, აი დამთავრდა, ამოაგდო ფანჯარა მივცემთ ოფელზე აი ამას და გაგვიხსნის ფოლდერს, რომელშიც ეს ვიდეო შეინახა. შემდეგ ამას ამოვიღებთ ესე აქედან და აი ჩვენი Mercedes-ის ვიდეო გადმოწერილია. აი და ხედავთ გადმოწერილია მშვენივრად. ამას შემდეგ თქვენ რასაც გინდა იმას უზავთ და მე რაც სასწავლებელი იყო გასწავლეთ. ამით ჩვენი ვიდეო კურსი დასრულებულია. თუ ვინმეს რამე შეკითხვები გაგიჩნდათ, დატოვეთ კომენტარების ან თხოვნების სახით. მადლობას გიხდით ყურადღებისათვის.